რო დავით პირდაპირ ეთერში და მე ახლა მაყურებელსაც ვაჩვენებ, რომ ხელში მიჭირავს არაჩვეულებრივი ქვილთის საფულები, რა ღირსაც შეგიძლიათ შეიძინოთ და ნინოები თუ ყავთ, მეუღლეები, დები, დედები, არ აქვს მნიშვნელობა, დღეს შეგიძლიათ გაიქცეთ და შეიძინოთ ეს ქარვასლაში. ამაზე უფრო მოგვიანებით მე სალომე შევჭიროთ. ის შეიძლება უკეთია, რომ ვეღარ ვაგრძელებ ლაპარაკს. როგორი სილამაზეა პრინციპში, თავისუფლად შეიძლება ეს ულამაზესი აქსესუარი ეთერშიც გავიკეთოთ, მოვიხდინოთ. ეთერშიც გავიკეთოთ. ნინოებსაც აჩუქონ დღეს. აჩუქონ მამაკაცებმა, არაჩვეულებრივი საჩუქარი იქნება. ჩვენი ნინუცა, ჩვენი ნინუცა სხვადასხვა შეიძლება იყოს ქარვასლაში უფრო კარგად იცის. სად რა იყიდება, რა ღირს და ასე შემდეგ. გამოყარა მთელი მაღაზიები დაცალა იმისთვის, რომ ჩემმა მაყურებელმა კარგად ნახოს რა ხდება ქარვასლაში, რა იყიდება და ახლა ნახოთ სიუჟეტი, სადაც ეს ყველაფერი უფრო დეტალურად არის მოთხრობილი. მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ყველა ნინოს მივულოცავ ნინოობას. ჩვენ ნინოებს ძალიან გუყვართ, როდესაც ნინობას აჩუქრებს ქუჩუქნიას. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ მოვედით ქარვასლაში. გალერეა ატელიე დარტში, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ უამრავი ხელნაკეთი ექსკლუზიური ნამუშევარი. თუ თქვენ იცით თქვენი მეგობარი ნინოს გემოვნება, მობრძანდით და შეგიძლიათ აურჩიოთ ყველანაირი ნივთი. აქ არის უამრავი ხელნაკეთი საყურე, თოჯინები. თოჯინები, რომელიც შეგიძლია ასე დაიმაგრო კაბაზე. ბროშები. ძალიან ლამაზი ჩანთები. Ну, ქუდები, საფულეები. და ფასებიც არის მისაღები და არც თუ ისე ძვირი. თუ თქვენი ნინო არის კარგი დიასახლისი და უყვარს სახლის ლამაზად მოწყობა, შეგიძლიათ აჩუქოთ მუთაქა. ასევე საწოლის გადასაფარებელი, ბალიშები. და ეს არის ის, რაც ექნება მხოლოდ მას და არავის სხვას. ტიხრული მინანქრის უამრავი ლამაზი ნამუშევარია, ბეჭდები, საყურეები, მძივები და ფასებიც არც თუ ისე ძვირია. მაგალითად ეს საყურეები ღირს 90 ლარი, რომ დამეთანხმებით, რომ საკმაოდ მისაღები ფასია. და აქ მე ვხედავ წმინდა ნინოს მინანქრის ჯვარს, რომელიც არის თია დურმიშიძის ნამუშევარი და ალბათ ნინოობას საკმაოდ კარგი საჩუქარია ეს მინანქრის წმინდა ნინოს კულონი. ხელთათმანები ხელით მოქსოვილი. ვისაც ასეთი ხელთათმანები მოწოს, ალბათ ესეც გაუხარდება. ეს მეც არ ვიცი რა არის, თუმცა რაღაც ლამაზი კი არის. ესე შეგიძლიათ აჩუქოთ. არ ვიცი მოეწონება თუ არა თქვენს მეგობარს, მაგრამ საჩუქარი მაინც საჩუქარია. ამას დავუბრუნებ საკუთარ ადგილს და გავაგრძელოთ ჩვენ დათვალიერება. ძალიან ლამაზი მძივებია სურათები. აი ეს მაგალითად არის ხელით ნამუშევარი, მაგრამ ძალიან ორიგინალური. მოკლედ, ქარვასლაში თქვენ შეგიძლიათ დღის ნებისმიერ მონაკვეთში მობრძანდეთ და გაახაროთ თქვენი მეგობარი ნინო ორიგინალური და ექსკლუზიური საჩუქრით. ცოტას არ მიულოცოთ ნინოობა, მიულოცოთ რა თქმა უნდა. მიულოცოთ. მოკლედ, რა ნინომ არ გვაჩვენა? ფაქტობრივად ჩვენ სტუდიაშია, ყველაფერი გამოგზავნებული. და მოდი მაშინ სტუმრებსაც წარვადგენთ, თან დავათვალიეროთ ყველაფერი და ვისაუბროთ. თია დურმიშიძე მხატვარი, ეკა ხაბურძონია მხატვარი, თამარ ჩხენკელი მხატვარი, მოგესალმებით, დიდი მადლობა. მოგესალმებით. სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორ ხდება ნახე პერანს? ძალიან შენ სახსაც მოუხდება ეჭვიმა. კი, კი, და უცებ წავალ და გამოვიდა. ვაი, რომ ნინო არ ქვია. ნუ, ნუ. ვაი. ვაი. მოკლედ, რაღაც საოცარ სამყაროში აღმოჩნდით. ყველაფერი ხელნაკეთი და მართლა საუკეთესო საშუალებაა, რომ ნინოს დღეს ნინოობა ადამიანზე ამახვილებთ ყურადღებას, რომელსაც გსურს, რომ რაღაც განსაკუთრებული საჩუქარი გავუკეთოთ, თან ისეთი, რომელიც ბევრს არ ექნება და ექსკლუზიურია, შევიძინოთ. რას თავაზობთ თქვენს მომხმარებელს უფრო კონკრეტულად? აი, ალბათონა თია თქვენგანო დავიწყოთ. მინანქრის ნამუშევრები სამწელია ბევრი. მინანქარში დიახ. აქ მაქვს სამკაულები. როგორ მიყვარს სამკაულები? აი მე. მაგალითად ესეთი კოლონი პროწეულები. სილამაზეა.
بتارا شوروبيا كرومتات ده اسه خسنبا اس كابيكتب مايتونا شيكسخيلي دايلوغوس هيتيت مينان كريس سامقوربي بيورغان مينახავს მაგრამ ესეთი ორიგინალურები უნდა გამოვთქვე რომ არის აი ჩიტი რომელსაც ფრთები აქვს აი ალამაზი ეს არის ბროში ბროში ეს ის ძალიან რთულია ხო ამის გაკეთება მინეკარზე მუშაობა საკმაოდ შრომატევადია მაგრამ საინტერესოა აი ამას მაგალითად რამდენი დრო ჭირდება ესეთი ყოლსება მე მაგას შედარებით დიდი დრო ჭირდება, ну ალბათ ერთი კვირა დაჭირდება. და აი მაგალითად მე რომელიც არც ისეთი ხელმარჯვე ვარ, შენ ვერ გააკეთებ. შენ იძლია თუ არა რომ ვისწავლო ეს? ну არ მე ხერხება ეს რაღაცა. თუ მონდომებული ხარ, შეგიძლია ვისწავლო. აბა გვაჭირო. მინან ქარია საუბარი. ეს არის ბეკე, ყველა ვისწავლო. ესეც ბროშია. ეს ძალიან ბეკე, კარა საყვარ, გაიკეთეთ ბეკე საყვარი. საკო ბოლოს იქნები და დამძიმე. აი რა თქვენ გამომართით ეს ჯირაფია რომელიც ხეზეა, ხეშია ჩასმული. აი მე რალავთან რაღაცა ის არის ფეხის ფორმასავით აქ ხო? ეს რა დაიფაროს ახლა ჩვენი ბეკეკა. ეს ერთი შარმი მომეციო ესა ხო? ეს გადაგიკიდებია. აი ეს ბროშია, ლოკოკინა, მოკეცხოვალთა სამყარო მოიცოდეთ. ესე იგი ფლორა და ფაუნა ავით. ამასა ფენაკეთებთ ხო? ისე რომ შესაძ ესეთ რაღაცებს ამზადებთ, შეთ მოდის ტენდენციებს, ფერებს, რამდენად ითვალისწინებთ ყოველწლიურად თუ თქვენ თქვენი ხაზი გაქვთ და შემოქმედებითად როგორი მუზაც მოდის, ისე ესე მუშაობთ. მაგრამ როგორ ხასიათზე ვარ იმ თანამედროვე და ლამდვილად. მე სულ რა მაინტერესებს იცით, აი როდესაც იწყებთ თქვა რაიმე სამკაულზე მუშაობას, იცით წარმოდგენები გაქვთ რა იქნება საბოლოო შედეგი თუ აი კეთების პროცესში მუშაობს. პროცესში დიახ და მაინტერესებს და ამიტომ ჩქარა მუშაობ რომ დასრულდეს და შედეგი ვნახო. თავუტენო ეგა თქვენ რაზე მუშაობთ? აი ეს რა ბატიკაზეს და მინანქარდეს, მაგრამ ძირითადად უფრო ბატიკაზ. რთული არის ალბათ მაგის გაკეთება ზოგადად ყველაფერი რთული. ყველაფერი რთული და შრომატევადია. რამდენად ფასობს საქართველოში ხელნაკეთი ნივთები? და რამდენად შეუძლია მომხმარებელს საურია რა. გადაიხადოს, იმიტომ რომ შედარებით ძვირი ღირს ხო ხელნაკეთი ნივთები, ვიდრე ნორმალურ ქვეყანაში კი ჩვენთან რაღაც არის. ბრენდები ფასობს ალბათ უფრო ესე რაღაც ცნობადი გვარების. მე მაგალითად მირჩევნია ერთი მქონდეს და რომ ვიცოდე რომ მარტო მე მაქვს. მეც მირჩევნია და მეცეგრებიშია. აკეთებ ხოლმე. ძირთაც ჩემს სამკაულებში ჭარბობს ხელნაკეთი ნივთები და ძალიან წუხვა რომ აქამდე თქვენთან არაფერი შემიკარია. არ ახსენდი. არ ახსენდი. რატომ ხელნაკეთი ნივთები მოყევი? იმიტომ რომ ჩემს მეუღლეს ძალიან უყვარს, როდესაც ჩუქნის ხოლმე ხელნაკეთ ნივთებს და ხო, ეს ძალიან დასაფასებელია. მე ვანისთვის მინიშნება, მიბრძანდი ქარვასლაში. ხო, ნინო არ ვარ, მაგრამ მიბრძანდი ქარვასლაში. მაგრამ არჩევანი დიდია. არჩევანი დიდია. მე მინდა თან მაყურებელს ვაჩვენო, აი ეს ულამაზესი საფული რომელიც შე. მე ეს მომეწონა დავიტოვებ. ძალიან რთულია ალბათ აი ამის გაკეთება. ეს არის პატარა ნაჭრებისგან, ხო? ამას რომელი აკეთებ? მე ვაკეთებ კვილტის ნამუშევრებს. ეს ყველა ტრადიციულ ფოლკლორში არის ასეთი ხელოვნება ხა. ქართულში შეიძლება სხვანაირად არის, ევროპაში სხვანაირად. კვილტი არის სხვადასხვა ფერის და მოხატული ქსოვილების ერთად შერწყმა და მთელი ხელოვნებაც იმაშია, რომ როგორ ლამაზად დააწყობ ამ ქსოვილებს. ხო, თან თითქოს აი ერთი შეხედვით შეიძლება ეს პატარა ნაჭრები ერთმანეთს არ უხდებოდეს, მაგრამ საერთო ჯამში არის რაღაცა. საკმეც ეს არის, რომ ეს არის ხელოვნება. ნამდვილად. კარგი, რა გავაკეთოთ? ახლა მე ვიცი, რომ რაღაცები უნდა მომამზადოთ სტუდიაში მაყურებლებისთვის, რომ ვაჩვენოთ რამდენად უფრო რამდენად მარტივია და რამდენად შეიძლება რომ ყველამ ვისწავლოთ ქვილთის ანტიხრული მინაქრის კეთება. რას გავაკეთოთ? ვინებთ დღეს. დამც როგორც დამწყებებს ისე გვასწავლებთ რაიმის გაკეთება. ხო რა ვიცი, მე ძალიან მარტივად ვეცდები რომ მოვხატო შარფი ნაჭერზე, აბრეშუმზე, შარფი და ახლობით
ყველაზე მარტივი რაც შეიძლება და მოკლედ დროში იმას ვეცდები განა. მე შემიძლია რომ დაგეხმაროთ. მე მარტივად საუბრობ. ესე მარტივი არა. შემიძლია რომ დაგეხმაროთ. ანუ შეგასწავლეთ თქო. ხო, დავიწყოთ მაშინ. ხო, მაშინ რაღაცა პატარა გაკვეთილი იქნება ალბათ მაყურებლისთვისაც. ხო, აუცილებლად. ეს ფაქტი შორის ნუ კან თქვა გადაცემის ერთ-ერთ ნაწილში რომ მე ხერხება და მომწესდება ესეც მე თვითონ ვაკეთებ. იცი რა, მე ხერხება. მე ხერხება და ბავშვი არა, უფრო მიყვარს კეთება და მგონია რომ ოდესაც სურვილი გაქვს და ოდესაც გიყვარს, უფრო მარტივად გამოგდეს ხოშის ბავშვობაში ვქარგავდი კიდეც. კარგად გამომდიოდა როგორც უკვე ძალიან კარგია. თან რას ვაკეთებთ ეტაპებით მივყვეთ რომ ეს რა არის თანაჩვენოთ მაყურებელს. ვად გითხრათ, ეს არის აბრეშუმი ნატურალური. ამ შემთხვევაში შავი ფერი წარმოვიღე რომ მარტივად მოხდეს თვალსაჩინოდ გამოჩდეს რას ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ. გადავჭიმეთ ჩარჩოზე და ეხლა და რა უნდა მომიმარაგოთ თავდაპირველად იმისათვის რომ ეხლა რასაც ვაკეთებთ გამოგვივიდეს. ნაჭერი გვინდა ნატურალური აბრეშუმი. ხის ჩარჩო გვინდა და ჭიგარდები. გადავჭიმოთ ამ ეტაპები ბატონის ფერებზე ეს გვინდა. ეხლა შემდეგ რა ხდება? შემდეგ ვიღებ საღებავს რომელიც არის ოქროსფერი. იმიტომ რომ შავზე სხვა ფერს ვერ დავადებთ, ხო? ეს არის ეს საღებავი სპეციალურად ის არის სპეციალური საღებავები იმისთვის ბატიკის. რომელიც შეგვიძლია ყველგან შევიწინოთ. ყველგან სპეციალური მაღაზია. ყველგან შევიწინოთ. მე ამას ახლა გავიმეორე არის ესეთი ნამუშევარი. ყველგან ვერ შევიწევთ არის რამდენიმე მაღაზია. ეს ესეთი ნამუშევარი მაგალითად ამ სპეციალურ აი ეს დაბის სამიდან ერთად განაცხადა ცოტა როგორ და ვეცდება ძალიან ჩქარჩქარი. და მე ვერ ვიმეტებ ხო? არა, სხვათა შორის მე რას ვაქხიარ უკვე გაგიკეთოთ. პატარა თავსაფარს ვეცდები დავაკეთოთ. თავსაფარს ვაკეთებთ. ხო. პატარა თავსაფარს ვეცდები დავაკეთოთ. ავიღეთ ოქროსფერი საღებავი, რომელიც სპეციალურად ამ ქსოვილისთვის არის განკუთვნილი. ნუ კა, მეც მინდა გავაკეთო. თქვენც გინდათ რამე გააკეთოთ? მაშინ. მაშინ მე სხვადასხვა შემიმჩნევია რომ როდესაც უცხოელი ტურისტები ჩამოდიან, აი მათთვის განსაკუთრებით უცხო ასეთი ნივთები და სწორედ ასეთ მაღაზიებში უცხოელებს შეიძლება თქვა. უფრო უცხოელები აფასებენ. რა თქმა უნდა, ისინი მათმა იციან შრომის ფასი. იმის ფასი რომ ერთია და მეორეს არ ეკეთება და არ იქნება მთელ მაშინ მთელ თბილისს არ ეცმება თუნდაც. არ ეკეთება. ერთო შეკვეთები გაქვთ ხოლმე, აი მოსულა კლიენტა გეუბნებით. ისეთი მინდა, როგორც არ გავაკეთებია თან. თანდათან კურიოზებიც ხდება ხოლმე მაგ დროში. აი მაგალითად. ხდება ხოლმე ისე, რომ ერთხელ მაგალითად მინანქარში მოისურვეს ხატის გაკეთება და მომიტანეს უზარმაზარი ესეთი ზომის ხატი და ზუსტი კოპიო გვინდა და რაც შეიძლება პატარა. ეს არ მოხერხდა რა თქმა უნდა. იგერე რაღაც ფერთან დაკავშირებითაც არის ხოლმე. ბევრი ესეთი მაღაზიები, სადაც შეუძლიათ ისინი ადამიანებს მიიტანონ თავიანთი ნამუშევრები. რა ეტაპზე ვართ? რა გავაკეთეთ? აი მე რაღაც ქეთიმ შეკითხვა დასვა ნუკა. თუ მაძე? ბევრი ესეთი მაღაზია, სადაც შეუძლიათ ხელოვანებს მიიტანონ თავიანთი ნამუშევრები და გაყიდონ. კი, დღეს უკვე აი მე სალონი არის, არტ სალონი არის. ანუ მოთხოვნეს გაიზარდა შესაბამისად, თორე ხوار გახსნიდნენ. ო, ნუ ალბათ. ნუკა მოგვიყევი აბა. ერთი წუთით მე მინდა გაჩვენოთ ჩემი დიდი სიამოვნებით მეცილი აი ამ საქმეში. კარგი, გაჩვენებთ, სანამ ავიღებ სამ დავხატო. ანუ შემდეგი, უი, რა ლამაზია უკვე. ესე იგი, ხო დავხატე ეს ზე. ზეები დამიხატავს, დახატეს გოგოებმა და მე გავაკეთე ეს თეთრი წერტილები. აი დეტალიან ეგარი ყველაზე მნიშვნელოვანი როგორ იქნება შენს ნამუშევარს. ვერ დავასრულებ და მერე გეტყვი. მოდით თუ გინდა თეთრი წერტილები დამიხატე. თეთრი ძალიან რთულია და მჭირდება. შეგიძლია ესეც გააკეთო. არ გავაფუჭო რა. მე იმას თეთრი წერტილები შეგოვიფარდები. წერტილი მე და ნუკა. ну как по гармонцам пунц вер кавай ай ხოლე ამ ზეს დავასრულებ და მე რა შენ აჰა შემდეგ მზეზე გადავიდე ხო მე მგონი ამაზე ის მოწყენილი არის როგორც მივხვდი აქ სრული იმპროვიზაცია რა თქმა უნდა კი ბატონო რასაც მინდა იმას ვაკეთებ მე იცით რა მაინტერესებს აი ამ ნაჭრებით რო აკეთებ რითი ებმება ესენი ერთმანეთს მანქანით მუშაობს თუ საკერავი მანქანით იწება ერთი მხრიდან აი შემიძლია გაჩვენოთ ვიღებთ ჩვეულებრი მაგიდის სტილოს და ფერად ლამაზ ქსოვილებს, რომელიც არის
დაჭრილი, სპეციალური ტექნიკა არის ამის ირიბად დაჭრის. ირიბად, იმიტომ ჭრით, რომ მე მოვღუნოთ ისე ლამაზად, აი როგორც მაგ ნამუშევარზე არის და მოგცეს ქსოვილმა საშუალება, რომ ამ თავის ირიბი ნაკეცით სხვადასხვა ფორმა მივცეთ. და ესე ვაკერებთ ერთმანეთს რიგრიგობით. კინძის თავებით ვამაგრებთ. მოვკეცეთ, დავაკერეთ და გადავაუთავებთ მერე. შემდეგ ვიღებთ შემდეგ ქსოვილს და ესე რიგრიგობით ვამატებთ. ამის გადასაფარებლები იქნება ალბათ ძალიან ლამაზი. არა მარტო გადასაფარი, ეფექტური. არა მარტო გადასაფარებელი, ჩანთაც ძალიან ლამაზი იქნება. ტანსაცმელი ძალიან ლამაზი. ძალიან მომეწონა. ჩანთები ნახეთ ქარვასლაში ხო, ნინოს სიუჟეტში. ეს გადასაფარებლები და არ გვინახავს სამასზე თუ გიცდიათ მსგავსი რაღაცების კეთება ან მოხატვან. ისე ეს ცოტა სქელიანება ალბათ. ხო, რაღაცა ისთვის პრინტულიება. წინ შეიძლება რომ გამოდგეს და ძალიან ლამაზი იქნება, მე მგონი. გოგოებო, წინ ვარ, ახლა კი ყვავილების ხატვა დავიწყე. მე რა, ცუდად გამივიდა თეთრი წერტილები, რატო აღარ მახატე? არა, აი ახლა ერთი ყვავილიც და ერთი გამიტაცა. ერთი ყვავილი. შეყოლა ის. ძალიან მაგრივი რაღაც ისეთი, რომ მართლა ძალიან ამშვიდებს. მე ძალიან მომშვიდებს ასეთი რაღაცების კეთება და დამშვიდეთ იმაში. მადლობა, მადლობა. ხო, აი, მიუხედავად იმისა, რომ რთულია, შრომატევადია, დიდი დრო მიაქვს, რაღაცა გამშვიდებთ ხომ ეს პროცესი? მე რომ დავფიქრე შეიძლება. მოდი ჯო, მოდი. მინანქარი რთულია. ხო, აი მილიმეტრებში უნდა განსაზღვროთ ალბათ ყველაფერი. ხო და თავის პროცედურები აქვს, თავის ეტაპები აქვს კეთებას, თავისი დრო უნდა და ანუ მასალა უნდა და დამხელობა უნდა იცოდეთ. ყველაზე მეტად რომელი ფერი სურთ ხოლმე რომ იყოს დომინირებდეს მათ სამყაროში? ისიც როგორც მე შევამჩნიე, ნაკლებად ქართული. აი თბილი ფერები რაც არის წითელი ყვითელი ეს თბილი ფერები კი არის ზოგი რო აი ეს მოსწონს მაგრამ უფრო თვალშჭრის მე მგონი აი ეს ცისფერ ლურჯი ფერი რატომღაც აი ეს უფრო მოსწონთ და ძირითადად თხოვენ რომ მრავალი ფერი იხმარეთ რატომღაც და ეგ უფრო რთულია. ეხლა რაცაც გოგოები გაკეთებენ ეს არის ხო? ეს არის თბილი შარფია. ანუ აი ეს არის დათბილური შარფი ხავერძე და აბრეშუმი. აბრეშუმია მოხატული. შემოიგდე. შემოიგდე. ოჩა. ცოტა მიშია. ესეც პრინციპი ესეთია. როდესაც სადა კაბაკაც. როგორია ერთფერი? ძალიან. ძალიან ლამაზი. უფრო ეფექტურია რაღაცა ისე იკეთებ მე. ხო და ყველაზე შთამბეჭდავი ალბათ ის არის რომ შეიძლება ერთადერთი იყოს და მარტო შეგქონდეს რეალურად ასეთი ექსკლუზივი გაქვს. დიახ. და ასეთი მოდელი არ განმეორდება. მით უმეტეს თბილისში, სადაც ყველა გოგო ქუჩაში ერთმანეთს გავს, ყველა ერთნაირად იცვამს, იმიტომ რომ არ გვაქვს ესე დიდი არჩევანი და როდესაც გაქვს საშუალება რომ შეიძინო ერთ მაღაზიაში, სადაც მხოლოდ შენ გექნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მე მგონი და ვფიქრობ რომ მე დავიწყებ თქვენთან სიარულს. შენ არა მე მგონი შენ მეუღლე. მოგწამდით. ხო. არა, არაფერულები. რა ეტაპზე ხარ? მე ჩაი შემიძლია შემოგთავაზოთ ან წველი. რაღაცები არ ქნა და მეკითხებ მორიდებო. ძალიან თავისუფლად იმუშავე. თან მით უმეტეს კეთი ახო სრულ იმპროვიზაციაზე ხართ და თამამა შეგძლე რაღაცა ექსპერიმენტები ჩაატარო. შეიძლება თუ არა რომ ეგ დამუშევარი რომელიმე თქვენს ახალ შარფზე მოხდეს. თუ ახლა უბრალოდ არის გამოყენება ყველანაირად შეიძლება. შეიძლება შეიკეროს და სუფრათაც გაკეთდეს და შეიძლება ნამუშევარი. შეიძლება შარფად. აჰა. პატარა რა ვიცი. რამდენი ხანი ჭირდება გაშრობა? ალბათ 15-20 წუთი გააჩნია ტემპერატურა ოთახში რამდენ. შემდეგ უნდა გაუთავდეს. შემდეგ უნდა რომ დაფიქსირო. აი გამოთავების პროცესი როგორია შეიძლება რომ უკანა მხრიდან შეგიძლიათ უკვე შეგიძლიათ აუცილებელია რომ გაუკავდეს. უკანა მხრიდან და არა ზემოდან სადაც საღებავია ალბათ. ეს ესეთი საღებავია რომელსაც ჭირდება ეს და დაფიქსირდება. ნელ-ნელა დასასრულს ხო რაც არის მოდი ეს ვაჩვენოთ მაყურებელს. შეგვიძლია რომ რაღაც საბოლოო სახე გვაქვს მისცემული.
ულამაზეს ფაქტიურად გაკეთდა უკვე. ამ ისა კეთი გვაჩვენა ჩვენ დამაყურებელსაც. აი ეს არის. ულამაზია მართლა. და რა მომი გამოსამუშაო ჯამში. ნამდვილად. ეს ისე შავით დარჩება ხო? ფონი დაკეთებული, მაგრამ აქ კიდევ შეიძლება უარყოფა. აი რა ფერები შერევა კიდე, აი რაღაცა ზედმეტად რო არ გადაჭრელდეს, თავშეთ რეკომენდებული რა ფერების შერევა იქნება კიდე. სახში მინდა გავაკეთო და ვცდილობ რაღაცები გავგო. მე მიყვარს ჭრელი. მე სიჭრელი უფრო მომწონს, რაღაცა უფრო ცოცხალი არის. ამ ზამთარში გაზაფხული შემოვიტანო ჩვენ ცხოვრებაში ასე ვთქვათ. ძალიან დიდი როგორ გიხდება? მოკეთ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, რაც გავაკეთეთ ეს არის, რაც შევძელით ამ მოკლე ხანში. ჯაკი დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ საინტერესო თემით. დაგველოდეთ. მადლობა სტუმრებს. ახლა მზე ზაფხული და ზღვა შუა ზამთარში როგორ მოვუწყოთ ჩვენს თავს ასეთი არდადეგები, ამას ტუროპერატორ ინტერკონტინენტალის წარმომადგენელი მოგვიყვება.